საათი და ზაგაროს უღელტეხილზე ვართ უკვე საკმაოდ კაი გზა იყო. შვიდად გემრიელად ვიარეთ, არც ისე დამღლელი არ არის, თოვლი არ არის გზაზე და გადასწორებული არის თითქმის 8 კილომეტრი დაგვრჩა უშგულამდე, 11 არის ახლა და 12 საათისთვის ვიქნებით უშგულში. ალბათ 5 საათი მოვადობთ გზას ერთიანობაში. 2550 მეტრზე ვარ ზღვის ზონიდან. მოგეთ ჩვენი სასიამოვნო თავგადასავალი ასე გრძელდება. საღამოს წამოსვლას ქონდა აზრი ჩემო მეგობრებო. წავედით მეგობრებიჩა. და შენიერი ამინდია. ახლა შევყვებით ცოტა ხანში. მოდრავებთ ენგურის ხეობაში იქეთ შხარისკენ და შხარადან მარცხენა მხარეს პატარა მთაზე ავალთ ცოტა მუხლს გავმართავთ. ასე ლამაზად დაიწყო დღევანდელი დღე. ეგეც უშგულში სასტუმრო აგრა. სახლი არის დაახლოებით 80 წლის. აგერ ჩვენი მასმინძელი მინდოზა, ჩვენი ძმა და მეგობარი და რო ამოხვალთ უშგულში, მოგლეთ მოდით ამ სახლში. წავედით ენგურის ხეობისკენ. რო ავიდეთ წვერვალ ვეღარ მახსოვს სახე ვეღარ და სამედივარ ფიცით. ეს კარეიკა თუ რა? კარეტა. კარეიკა საგავახსენდა. მეგობრებო, ახლა განახებთ, სად ვაპირებთ ასვლას. ასე შხარას ეს თვალი უნდა გაუსწოროთ, სახესთან უნდა მოვიდანოთ შხარის კედლები. აი ეგ ზუსტად თითი სადაც ემჩნევა, აგერ მაგ ადგილზე უნდა ავიდეთ. აი თითი სადაც აი ამ ადგილზე უნდა ავიდეთ. მივდივართ გზა უნდა შევამოწმოთ მანქანით გადავალთ თუ არა. ოპა ესეც სიურპრიზი. აქ უნდა მოვატრიალოთ მანქანა. სად ვართ ნახე. აი ის გზა ქვევით არის. იგივე მანქანა მიდის. ეს გზა მიდის ენგურის სათავესკენ რო გზა არის სამანქანო ვინც ახარ აქეთ სვანეთში ნამყოფ. ეს გზა მეორე მიდის წერვალისკენ. ჩავალაგეთ უბრალოდ გადმოვალაგეთ წასაღების საშუალებები, რაც უნდა წავიღოთ და დააყენებთ გიო ახლა მანქანას და
აი გავუყევით იმ ბილიქს. ეს არ მოგაქვს? რა? 5 რაც მინდა. არ ვიცი სათვალე როაში. არ მინდა არაფერში. წავედით, დავიძარით. კი, რომელი საათია? ზუსტად პირველი საათია და მარემ ისიც გითხარი. სტარტი საიდან დავიწყეთ ზღვის დონიდან რომელიც რამდენზე ვართ? 2262-ზე ვართ ახლა. და იქ რო გადმოსულიყავით, აქაც რა სიურპრიზია? საით აქეთ? ესე უნდა შევიდეთ ხეობაში. ჩანს აქედან. ეგ რო ხეობა მიდის, იქეთ გავდივართ და აი იქ თოვლი რო ჩანს, ხო? პატარა თოვლი რო ჩანს. ვაი მაგის ძირში თლად არა, გვერდზე უნდა შევიდეთ. აჰა. დაახლოებით 2 საათის გზა არის. არა, არც კიდე ამდენი? გონია უფრო მეტი რა. რამდენი მეტი? ხო. ну არაფერი ისეთ სიცულე პირველზე დავიწყეთ სიარული, ხო? 3:30-ია. 3:30-ს მოდივართ. სიმაღლე რამდენია? 2600-ზე ვართ ახლა. ხო. 2700 მეტრზე ვართ აღსასვლელი დაახლოებით რა. 2 კილომეტრია დისტანცია. ახლა უკვე სიმაღლეს ვკრებთ და 2 საათი დაგვიდება რა. კი, ხო? ხო, 5-ისთვის ყოველ შემთხვევაში წვერვაზე ვიქნებით. ამინდი იდეალურია და ბუნება შეხედეთ. უიდეალურესი. იმედით ვარ, რომ დავბრუნდები სახში ამ სასიამოვნო დაღლილს, რომ გავიხსენებ, ფოტოებს გადავხედავ, ვიდეოს გადავხედავ და მოვადრო და მოუყვები შვილებს. ძალიან რთულია ტექნიკის სიარული. სტაბილურად დავაგრებული. და სიმძიმის ცენტრის ხან იქეთ მიეხეთქება, ხან აქეთ. საერთოდ არა სიყვარულიც რა ვთქვი. ფოტოგრაფიის სიყვარულიც რა ვთქვი, სიყვარულიც რა ვთქვი, ქართულის დამავწოდა. და ამ ყველაფრის მიუხედავად ღირს ასე სიარული. ასეთ ადგილას ვიღებ ახალ ენერგიას. აუ, წნევა და მარტყამს ახლა. აუ, რა მაგარია. ხალხო, განწყობა, მიზანსწრაფვა. ვაიმე. აუ რა მაგარია. ამაზე მეტი кайფის დედავატირ. დაღლარო ფეხებზე კიდია და უამრავი ენერგიები რო არის. თავარია განწყობა. კიო რა მაგარია, პროსტა საღოლ. კიო რა მაგარია. მოგიწარ მაგარი იქნება. სუპერ.
აი ღირდა. მივდივართ. წავედით Careta თაზე წვერვალზე. რამდენი არის? ახლა რამდენზე ვართ გიო? 3020. 3020-ზე ვართ ახლა. კაიფია ძმა. Hello guys. ბედნიერება არის რა ყოფნა. აი იქეთ. იქეთ უშბა. Tetnuldi. იქეთ შხარასთავები ამ თის უკან. აი იქეთ ქვემოსვანეთი. და მოკლედ ბედნიერება აქ ყოფნა რა. უკვე გამდება. ზე თითქმის მიილია და მე აქ ვამთავრებ ჩემს სასვლას. გიო იყო წვერვალზე, მე უბრალოდ ვეღარ მოვასწრებ და წვერვალი 3500 მეტრი მაქვს ასაკრები, მაგრამ აზრი არა აქვს რა უკვე. აი, კოცნით ახლა და უნდა დავეშვათ ნელ-ნელა და დაშვებისას ვიდეოებს არ შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ ჩქარა უნდა წავითეთ და ერთი რამე რომ გამოიწერეთ და აკომენტარეთ, გამაკრიტიკეთ და რჩევები მომეცით. თუ დამასპონსორებთ, ცუდი არ იქნება იგეც. ასეთ საქმეებისთვის ვიცავ. სასიამოვნო დაღლილები ბრუნდებით უშგულში. ცეგ გამოგვივიდა 8 საათიანი მოგზაურობა. 8 საათიდან 6 საათზე გიორგი იყო მწვერვალზე. 9 საათზე მოვედით მანქანასთან. პირველზე დავიწყეთ მოძრაობა. ფაქტობრივად 8 საათიანი მარშ ბრასოკი გამოგვივიდა. 500 მეტრია მაღლები. მზის ჩასვლა იყო იდეალური. ასეთი მზის ჩასვლა რა ვიცი არ მინახავს საუკუნეა და კითხვას რომ ვისვამ მთა რატო გიყვარს და სხვა რატო არაო, იმიტომ მიყვარს მთა, რომ მზის ჩასვლაც განსაკუთრებული არის მთაში. შენ რა სიტყვი გიო ამ დღევანდელ ჩვენს დიდი ხანია მთაში ესი არ ყოფილვარ რა, ვიყავით ახლა რაღაც ლაშქრობებიდან გენერა. ხარც ეს არ არის ესეთი მთა, მაგრამ აი ლოკაცია აქ ისეთი მწვერვალს. ყოველ შემთხვევაში რაღაც ელემენტებს ვითხოვს ალპინისტური. სიმაღლეს კრიბავ ძალიან ისეთ სიმაღლეს აკრება გიწევს. და ნაშალზე სიარულის თავისებურება და ხო, მithumetes ახლა თოვშითაც მოგვიწია ყვალვა ერთი-ორ ადგილას. აი, მათრული იყო, არა? ხო, ძალიან მაგარი ვისიამოვნე რა. ასვლითაც, ხედებითაც ამინდი იდეალური იყო და მზის ჩასვლა ხო კიდე რაღაც დაგვაღამდა გზაში. რა მოგვიწია სიარული, მაგრამ ეგეც თავგადასავალი იყო და სულ არ გექნება ეგეთ. არა, რატო ვიძახი მე იცი იმ ქარაფებს და ქვებზე ძალიან მარტივი არ იყო ჩამოსვლა და ასვლა. თავის სპეციფიური სპეციფიური ცოდნას მოითხოვს და ასე მარტივად ახვე ადგე და წახვიდე არა თან ფეხსაცმელები ცოტა მყარძირიანი გინდა რომ არ გაგიჭრას იმ ბასრმა ფორმა. საერთო ჯამში კაი გამოვიდა რა.